ვარ, გაბრიელი მქვია და გაბოს მეძახია. გაბუკა. გაბო. გისმენ, აბა რას მეტყვი? კაროჩი, პირველ სართულზე ვცხოვრობ რა. აა. და იმ დღეს ბებია ჩემმა გამთენიისას. ო. კასტილები დადო ფანჯარასთან. ო. და ეს კაცი მოვიდა ბებია ჩემის ფანჯარასთან, ხელი შეყო და კასტილი გაწია რა. ვინ სად რა შეყო? რამდენი წლისა? ვინ რა შეყო, რა აიღო, ხმამაღლა თქვი. ვინ და ამ კაცმა ბებია ჩემის ფანჯრიდან კასტილი აიღო თქო. ბებია შენ შეუყო რაო, რას ამბობ? რა ბებია ჩემს შეუყო? ბებია ჩემის ფანჯრიდან თქო კასტილი გაწია შენ რა წავყო? ეგრე ძო რა ლადო რა ძო რა. მეტი საქმე არ უნდა და ეგრევე დააწე. ოპა ლადო ვიცი ხე ნაჭირდობას გადავიდა. მიშველე ხაჩოძია. მიშველე ხაჩოძია. ბიჭო ცემე ეს? მოიცა.